მე ვარ ნუცა ნიკოლაიშვილი, გამოსადეგარი ტექნიკის ნაწილების გამქმნელი ნამუშევრებს და ეს არის ჩემი პორტრეტი საქართველოს ინსაიდისთვის. Техника ზოგადად ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს მითუმეტეს დღევანდელ რეალობაში ჩვენ ცხოვრებაში და გვიმარტივებს ყველაფერს და საინტერესო იყო ყოველთვის ჩემთვის თუ რა ხდებოდა ტექნიკის შიგნით და იმდენად განსხვავებული ნაწილების ერთობლიობას ქმნიდა ის რომ გადაწყვიტა რომ მისი ნაწილებისგან შემქმნა ნამუშევრები და მეცადა სხვადასხვა ვარიაციები, სხვადასხვა გრადაციები, რადგან ძალიან მრავალფეროვანია ტექნიკის შიდა სამყარო. Телет аром техники снацилების არის ახლობელი ადამიანები რომლებიც გადმოცემენ ხოლმე გამოუსადეგარ ნივთებს ასევე უცხო ადამიანები რომლებიც შემომწირავენ ხოლმე თავის გამოუსადეგარ ტექნიკის ნივთებს ან ნაწილებს წინასწარ იშვიათად მაქვს ხოლმე განსაზღვრული თუ რამე და იყოს საბოლოო შედეგი თუმცა მეტნაკლებად ან პროცესის მიმდინარეობისა ნამუშევარზე მუშაობის დროს ხდება სხვადასხვა ნაწილების არჩევა, მორგება და შემდეგ დამოკრა. განსაკუთრებული ყველა ნამუშევარი ჩემს ემოციის ნაწილს ინახავს და ასე კონკრეტულად ვერ გამოვარჩევდი, მაგრამ ალბათ ყველაზე მეტად მაინც დრაკონი, წითელი დრაკონი, რომელიც უკავშირდება პანდემიის პერიოდს, როდესაც პირველი COVID დადასტურებული ვიყავი, ან პირველად ვიყავი COVID დადასტურებული. Да, ძალიან ცირე დროში ერთ ხამაში ავაწყე ის ნამუშევარი. Ძალიან დიდი мотиваცია იქნება ჩემთვის, თუ მექნება შესაძლებობა და ჩემს ნამუშევრებს საქართველოს ფარგლებს გარეთაც ნახავს აუდიტორია და იმედი მაქვს, რომ ამისი დროც მოვა. ქართველებს ძალიან კარგი სიტყვა გვაქვს სამშობლო და ალბათ ის ყველაზე კარგად გამოხატავს თუ რას ნიშნავს მშობლიურ ქვეყანაშენთვის. Ალბათ საქართველოს ჩემთვის არის პირველ რიგში იმედი. Да, мне მინდა რომ ვიყო რაღაცა მომავლის ნაწილი და საქართველოს შესაძლოა წარმოვაჩინო ცოტა განსხვავებული კუთხით.